სიცოცხლე გვაქვს იმასთან, რომ წლიდან წლამდე ჩვენი ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ძლიერდება და არის საკმაოდ მაღალ დონეზე. სხვა შორის, თქვენ თუ გაეცნობით, მე ეჭვი მაქვს, რომ იმ ერთი ფრაზის იქით ბევრი არც გაცნობია ამ ანალიტიკურ კვლევას. ეს არ არის რაღაც ნორმატიული აქტი, არ არის რაღაცა დაუშვათ კანონპროექტი, ეს არის ანალიტიკური კვლევა რესპუბლიკური პარტიის რადიკალური ფრთის, რამდენადაც მე ვიცი ჩვენი კოლეგებისაგან. ისე იგი, თქვენ თუ ამას გაეცნობით, თქვენ ნახავთ, რომ თვითონ ამ ანგარიში საქართველოს რაც წერია, ძირითადად არის პოზიტიური და მათ შორის წერია იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სამხედრო სფეროში ურთიერთობა დღესდღეობით ისეთ მაღალ ნიშნულზეა, როგორც არასდროს. აი, აბსოლუტურად დისონანსშია ყველაფერთან ეს ერთი ფრაზა. ამოვარდნილია სრულიად იმ დოკუმენტის კონტექსტიდანაც, რაზეც თქვენ ახლა აპელირებთ, და ზოგადად ჩვენი საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ბოლო დროინდელ ურთიერთობების კონტექსტიდან აბსოლუტურად ამოვარდნილი არის. იმიტომ რომ იქ არის საუბარი, რომ თითქოსაც ესე ქართული ოცნება არის ალიანსში რუსეთთან და ეს იწვევს დესტაბილიზაციას. როდესაც მაშინ ამ შემთხვევაში რაშუაშია ის, რომ ესე იგი მართლაც მაღალ დონეზე არის ჩვენი და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ურთიერთობები, აი აქაც ჩანს უკვე, რომ ეს ფრაზა არის იმპლანტირებული ხელოვნურად. მოგახსენებთ, ეს არის საგანგაშოა, იცით რა, საგანგაშოა ის, რომ მავანი ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები არ აქცევენ იმას ყურადღებას, რომ შეიძლება ავნონ საქართველოს იმიჯი და ყველა მანქანები ცდილობენ, რომ მცდარი ინფორმაცია მიაწოდონ თავისი ლობისტების. ესე იგი, ყველანაირად ცდილობენ, რომ მცდარი ინფორმაცია, დესტრუქციული ინფორმაცია, მადესკრედიტირებელი ინფორმაცია მიაწოდონ თავისი ლობისტების ხელით ჩვენს პარტნიორებს, და აი ეს ფრაზა არის სწორედ ამის მანიშნობელი. და თუნდაც კიდე იმასაც გეტყვით, რომ ჯერ თქვენს არ ქონდათ ბოლომდე ეს საკითხული და ოპოზიციურ ბანაკში ზოგიერთება უკვე ყიჟინა და ასწეს, რომ აი თითქოს ესე იგი მათი შექებაა. რა არის სიმართლე? სიმართლე არის ის, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში ქართული ოცნება ბატონი ბიძინა ივანიშვილის თაოსნობით და ხელმძღვანელობით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დესტაბილიზაცია კი არა, სტაბილურად, გეგმაზომიერად, პროფესიონალურად რეფორმები განვავითაროთ, დემოკრატიული ინსტიტუტები გავაძლიეროთ. პირველი შემთხვევა ამ ბოლო 8 წლის განმავლობაში ამ მთავრობის ხელში, როდესაც არ მომხდარა რეალური დესტაბილიზაცია, არ მომხდარა სამოქალაქო ომი, არ მომხდარა გარე ომი. როდესაც თქვენ იცით, რომ წინა წლებში მუდმივი ციებ-ცხელების რეჟიმში იყო საქართველო, ეს არის სტაბილური განვითარება და ეს არაერთხელ აღინიშნა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, მათი ოფიციალური სტრუქტურების მხრიდან, მაღალი რანგის თანამდებობის პირების მხრიდან, რაც არის მთავარი. და არა ის, რომ რომელიღაც ანალიტიკურ ცნობაში, ესე იგი ლობისტების მეშვეობით ერთი ფრაზა, ასე ვთქვათ, არის პირდაპირ, რომ ვთქვათ, აი იმპლანტირებული და აბსოლუტურად დისონანსში ყველაფერთან, რაც შიგნით წერია. ეს არის ჩემი პასუხი.